მოგესალმებით, ჩემი რუბრიკით მცენარეების მეგობარი ვესტუმრე თბილისში არსებულ საპროექტო ორგანიზაციას, სადაც ძალიან უყვართ მცენარეები, რაც შემოსვლისთანავე იგრძნობა და პერიოდულად სწორედ მსგავს ადგილებს ვესტუმრები, სადაც არის პრიორიტეტული გამწვანება, ზრუნავენ თანამშრომლების ჯანსაღ გარემოზე და კარგად ესმით მცენარეების მნიშვნელობა. გაგაცნობთ იქ არსებულ მცენარეებს და რა თქმა უნდა მათ დამფუძნებლებს. როგორც ხედავთ, ვერტიკალურ გამწვანებაში აქტიურად არის გამოყენებული მხვიარა მცენარეები, ისეთი როგორიც არის ეპიპრემნუმი, სინგონიუმი, პეპერომია, რომლებიც ამავდროულად არიან ტენის მოყვარულები და აქ ძალიან საინტერესოდ არის დაპროექტებული. აქვე გახლავთ აკვარიუმი, რომელიც ამ ტენს ბუნებრივად უზრუნველყოფს და საკმაოდ კარგად გრძნობენ მცენარეები თავს. ზამიოკულკასი ეს ის მცენარეა, რომელსაც ოფისში ხშირად შეხვდებით, რადგან ნამდვილად მარტივია მისი მოვლა. იქიდან გამომდინარე, რომ არ საჭიროებს ძალიან მკვეთრ განათებას, უძლებს ნახევრად ჩრდილიან გარემოს და ასევე სჭირდება ნიადაგის გამოშრობამდე მიყვანა და მორწყვა მაშინ, როცა ნიადაგი კარგად გამოშრება. ულამაზესი აგლაონემა, რომელიც არ გამოირჩევა პრეტენზიულობით, საკმაოდ კარგად უძლებს საოფისე პირობებს, არ საჭიროებს ხშირად მორწყვას, ნიადაგი აქაც მიყვავს გამოშრობამდე, პერიოდულად მოსწონს ტენის შექმნა და უძლებს ნახევრად ჩრდილიან განათებას. ქლოროფიტუმი, რომელიც არის სინათლის მოყვარული მცენარე, თუმცა ზაფხულში არ საჭიროებს მზის პირდაპირ მწვალ სხივს, ძალიან აქტიურად გამოყოფს ჟანგბადს და საოფისე პირობებშიც მშვენივრად გრძნობს თავს. ასევე განათებასაც უნდა შევეხოთ, რაც ხშირ შემთხვევაში ოფისში ზოგადად წარმოადგენს პრობლემას, თუმცა ამ ოფისში საბედნიეროდ ამ პრობლემას არ ხვდებით. თუმცა ბუნებრივი სინათლე ძალიან კაფიოთ არ შემოდის ვერტიკალურ გამწვანებასთან, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან გვეხმარება ხელოვნური განათება და თუმცა რა თქმა უნდა უნდა გავითვალისწინოთ, რომ როცა მსგავს კედელს ვაპროექტებთ, უნდა შევარჩიოთ ნახევრად შეტილის მოყვარული მცენარეები. მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდით, გეტყვით, რომ დღეს ვიმყოფები თბილისში არსებულ საპროექტო ორგანიზაციაში, სადაც ძალიან პრიორიტეტულია გამწვანება და აქ არაერთ საინტერესო მცენარეს შეხვდებით და მინდა გაგაცნოთ ამ ორგანიზაციის დამფუძნებელი, ბატონი საბა პაპაშვილი. ბატონ საბა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ ასე გიყვართ მცენარეები. რა იყო, ბატონო საბა, ის მოტივაცია, რის გამოთაც დაიწყეთ მცენარეებთან მეგობრობა? მოგესალმებით პირველ რიგში. კი, ამას აქვს რაღაცა პატარა ისტორია. ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა ბუნება, ბუნებაში ხეტიალი რო იტყვია და რაც დრო გადიოდა, მით უფრო დროის სიმცირის გამო ამის შესაძლებლობა აღარ მეძლეოდა. და აქედან გამომდინე, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო, რომ იმ სივრცეში, რა სივრცეშიც მე ვიმუშავებდი, ყოფილიყო ძალიან ბევრი მცენარე. არაერთი კვლევა არსებობს, რომ იმ გარემოში, სადაც მცენარეები არიან, თანამშრომლები არიან უფრო ბევრად პროდუქტიულები, მათი დღის განრიგი უფრო მშვიდი, წყნარია და დარწმუნებულია, რომ ეს თქვენს თანამშრომლებში. მაგაზე გეტყვით, ნამდვილად მასი არის. თუნდაც ერთი პატარა მაგალითი, ყოველდღიური მაგალითი, აი ამ ზონაში, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ჩვენი წვანე კედელი და ეს წყალი წვანე კედელი, შესვენების პერიოდში ეს ადგილი არის ყველაზე მოთხოვნადი, რომ აი ამ ზონაში, აი ეს 9:00 საათი თუ 40 წუთი თანამშრომლებს აქვთ სურვილი, რომ აი აქ გაატარონ. ძალიან სასიამოვნო, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბატონი საბას რჩევები გამოგადგებათ და გაითვალისწინებთ. დიდი მადლობა. მე შემდეგ სამშაბათამდე დაგემშვიდობებით.